Kartuli osnobis lideris shekhodrebs chemi kollega Nodar Chachua daesro da upro dazrulebis drevandeli shekhodrebis shesagebis pirdapir etershi isaubrebs Nodar mogesalombi chem pirdapir etershi khar. Tiatsagersa da Lentekhis shemdeg Bidzina Ivanishvilma ukve sabolo chiapasa drevandeli shekhodre amomchevoltan da komentari jurnalistebtanats gaaketa Bidzina Ivanishvilma aktsenti gaaketa tsirtadat biznesis zetsolaze da aseve kriminaltan dakavshirebit rogorc koalitsiis liderma ganatskhada igi gaagzelebs agebul kurs kriminaltan bzolis dgeso Bidzina Ivanishvilma aseve isaubra dgesasautan dakavshirebitats romelsats estreboda dges tsagershi da aghnishna rom igi aritsnobda meupes da meupesan ertad dges itrapeza kidets კრიმინალური ხელისუფლება ყავს ჩვენ დღეს და პირველად ვამბობ ამას. მთელი ბიზნესი კაჩაღდება და ტერორდება ჩვენი ხელისუფლების მიერ. ეს იდეოლოგია სააკაშვილის იდეოლოგია დღეს. აი რამდენიმე კაცი სააკაშვილის მეთაურობით იყოფს თელ შემოსავალს რაც შემოდის დღეს საქართველოში ბიზნესის სახით და სხვადასხვა დახმარებების სახით და რაც შეეხება კრიმინალურ ავტორიტეტებს და კრიმინალს საერთოდ დიახ საქართველოში ძალიან ბევრი კრიმინალური ავტორიტეტი იყო და ძალიან ბევრი მათგანი ახერხებდა მართვაში ჩარევას და ჩვენ კარგად ვიცით კანონიერი ქურდები ჩვენ კარგად ვიცით მათგან დარბეული ბიზნესი დარბეული ჩვენი კუთხეები და ქალაქები დღეს მათ ჩაენაცვლა ჩვენი ხელისუფლება რომელიც არ არის უკეთესი მათზე თუ გნებავთ მაშინ როდესაც კრიმინალები გობუქრობდნენ საქართველოში რა თქმა უნდა ეს კარგი არ იყო რა თქმა უნდა ჩვენს გავაგრძელებთ და გავასუფთავებთ და გავწმინდათ ყველგვარი კრიმინალებისგან ჩვენს ქვეყანას მაგრამ ის რასაც აკეთებს დღეს ჩვენი ხელისუფლება ვაის გავეყარეთ და უის შევეყარეთ აი ესა ის რომ ტოტალურად კონტროლდება მთელი ბიზნესი და რამდენიმე კაცი ახერხებს ვისაც უნდა დაიჭერენ ნებისმე უამრავი ათასობით უსამართლო ადამიანის ძიძის ციხეში მე ვერ მოახერხე ტრაპეზზე მისვლა და ახლა ვაპირებ მეუფის ნახვას ბოდიში მოუხადე მაქსიმუმას ვარ დაგიმალოთ მე სპირველად დავესარი თუმცა ლეშქუმში მე ხშირად ყოფილიარ და ყველა ჩემი შვილი ყავს ჩამოყვანილი და ყველა კუთხე კონჯულიცია ჩემო შვილებმა არ შეიძლება სელამაზე არ მიჩვენებინა ჩემი შვილებისთვის ბაქრაძე არა საინტერესო ბაქრაძეზე ანალიზი ვაკეთებ არა ეს არის უკვე შეხვედრის დამთავრების შემდეგ კომენტარები და შეფასებები შეიძლება ითქვას რომ ამომრჩევლებმაც გააკეთეს იმ ადამიანებმა ვინც დღეს კოალიციის ლიდერის მოსასმენად იყვნენ მისული როგორც საგერში ასევე ლენტეხში როგორც ისინი აღნიშნავენ თავარი რაც იქ მოსკვის დააფიქსირეთ დააფიქსირეს არის ის რომ მოსახლეობამ და ამომრჩევლებმა გატეხა შიში რომელიც უფევს როგორც ლენტეხში ასევე საგერში უნდა შეიცვალოს, ვარაფერი არ შეიცვლო, მაშინი სადაც დამუბული ყოფილიყავ და ეგ არის. უნდა შეიცვალოს და ყველაფერი უნდა წავიდეს კარგისკენ. ჩვენ გვინდა რომ ჩვენი მომავალი თაობა რომელიც ჩვენ შემდეგ მოდის, შეიძლება ჩვენ უკვე ხნიერები ვართ და როგორც იტყვიან ქართველები, ორი პარასკევი არ გვიკლია, მაგრამ ჩვენი მომავალი თაობა უნდა წავიდეს წინ. დღემდელ დღეს ყველას ვხვდები, რა თქმა უნდა, ოცნების ადამიანს და ბიზნესმენს კიდე იმდენად, რამდენადაც მე ყველას ვეუბნები. თავისუფალი აზრის გამოხატვა მქონდა მე ეს კომუნისტების დროსაც და დღესაც ესება. რომ ყველას შევხვდეთ, რომელიც უკეთესი იქნება ჩვენთვის, ქვეყნისათვის, იმას მიცეთ ხმა. არავის არ უაზალებ იმეზე რამეს ხმას. არ დამიშეები არასოს, არაფერი მიკეთებია. შეგეთეთ დღესაც ესე ვფიქრობ. მაქვს იმედი და იმედი იქნება კიდე. შეხვედრები ცაგერსა და ლენტეხში უკვე დასრულებულია ბიზნა ივანიშვილმა დღეს კიდევ ერთხელ გააცნო ის ძირითადი პრიორიტეტები რომელსაც ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში პირდება მოსახლეობას ხვალ უკვე ბიზნა ივანიშვილი კოალიციის სხვა ლიდერებთან ერთად და მაჟორიტარ კანდიდატებთან ერთად აქ ამბროლაურში სწორედ ამ მოედანზე სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე რა ყველა მომრჩეველს შეხვდება მადლობა ნოდარ ცაგერიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუასაო